ტერორისტების ლიდერთან საუბრი. დიდი მადლობა ბატონო შავა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოგილოცოთ თქვენ სრულად საქართველოს აღმაშენებლის ხსენების დღე. 1099 წლის 8 თებერვალს დავითი აღემართა ტახტზე და გაწმინდა საქართველოს შიდა და გარემტრებისაგან და ღმერთმა მოგცვეს ძალა, რომ ჩვენს ისე გაგვეწმინდოს ჩვენი სამშობლო იმ სიბინძურისგან, რომელიც იწყება სოლოლაკში და გურგვინდება გაგრასა და ცხინვალში. რომელს განიხილავთ ოპოზიციაში დავით აღმაშენებლად, საკუთარ თავს თუ ვინმე სხვას ოპოზიციაში? ალბათ კოლექტიური დავით აღმაშენებელი გვჭირდება. ეხლა ცალკე დავით აღმაშენებელი. არა, თქვენ რომელს განიხილავთ თქვენს წიაღში, აი თუნდაც იმ მოლაპარაკებათა მაგიდასთან, სადაც ეხლა შეხეთკათ ოპოზიციაში. ჩვენ ყველა ვართ აღმაშენებლის ჯარისკაცები. ეს არის ქართველის ბედი. სიტყვა პასუხში ვერ გაჭირდება. პოლიტიკოსი იქნება თუ ჩაულებრივი სხვა სფეროში მოღვაწე ადამიანი, დავითის გზით სიარული ნიშნავს ძლიერ ერთიან მხრებგაშლილ საქართველოს. ამიტომ ჩვენ ყველას გვეკისრება პასუხისგებლობა აი ამ დიდი მისიის შესრულებაში. ბატონო შავა, მოდი დავიწყო დღის ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური თემით. სააკაშვილი გააქტიურდა, ნუ ის ყოველთვის იყო აქტიური, ყოველთვის აკეთებდა განცხადებებს, მაგრამ დღეს გამოვიდა ასეთი განცხადებით, რომ იგი ხსნის საკუთარ შტაბს პრეზიდენტის ბიბლიოთეკაში, ეპატიჟება იქ ყველა საზოგადოებას, ახალგაზრდებს, ასევე ოპოზიციას და ის განიხილავს, ხედავს ოპოზიციის ერთიანობას. როგორ გაიგეთ თქვენ ეს განცხადება და რას უნდა მივაწეროთ? მაშინ, როდესაც ამდენი წლის შემდეგ ძლივს დაჯდა ოპოზიცია ერთმანეთთან სალაპარაკო თქვენს ოფისში, სხვათა შორის უცებ გამოდის სააკაშვილი და იქით სხვა ფლანგზე გიანოსებთ მაგიდის გაშლას მოლაპარაკებებისთვის. პირდაპირ მოგახსენებთ, რომ მე რაიმე დანაშაულებრივს ამ განცხადებაში ვერ ვხედავ. ის ფორმატი, რომელიც ლეიბორისტული პარტიის ოფისში მიმდინარეობს უკვე რამდენიმე თვეა, წარმოადგენს გლობალურ უპრეცედენტო მოვლენას ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, როდესაც ყველა პოლიტიკური პარტია ოპოზიციური, მემარჯვენე მემარცხენე, არასაპარლამენტო, პროამერიკული, პროევროპული, პრორუსული, პროეროვნული გლობალურად შეთანხმდა, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და ხალხს ძალაუფლების წყაროს უნდა დაუბრუნდეს ის, რაც ართვის, რასაც ართმევენ. ამიტომ აი ამ ფორმატს ანალოგი საქართველოს უახლოეს ისტორიაში არ აქვს და არც ექნება სამომავლოდ, რადგანაც აი ამგვარი იდეური, ზეროვნული, ზეპარტიული შეთანხმება პოლიტიკურ ძალებს საქართველოში მე-21 საუკუნეში არ მიუღწევია. როგორ არ მიუღწევიათ? 2012 წელსაც იგივე იყო, უამრავი პარტიის წარმონაქმნი იყო საბოლოოდ, რაც მივიღეთ. 2012 წელს ჩვენ ვებძოდით ქართულ ოცნებას და გახსოვთ რა ამბები იყო და რა შემოტევები იყო და ივანიშვილი რო სპეციალურ პრესკონფერენციებს გვიწყობდა და სახში რომ მიტინგებს მიგზავნიდან და გადაცემები რომ მიდიოდა უბინძურესი და ჩვენ რომ მიტინგებზე გამოდიოდით და ზოგი გიშგვეძახდა, ზოგს ვეწოდებოდით, ზოგი გვარიგებდა რომ არ გინდა ეხლა ბიზნესი უნდა აშენოს, აღარ შენოს ქვეყანდან, უშლით ხელს, ვეუბნებოდით რომ აფერისტით, აღლითიო, იმბაზი, კონტინენტთა შორისო კრიმინალი, გადამგდები, ნარკობარიგა, კორუფციონერი, ნეპოტისტი, ამას ხო ამბობდით 2011-12 აგერ ტელე კი ვინახავს ხო? ამიტომ არავითარი ერთსულონება და თანხმობა არ იყო. ჩვენ არ ვიყავით იმ ფორმატში ხო? არ იყო ეს პარტია. გიჯერათ მაშინ თქვენ როგორ ფიქრობთ ხალხმა? იმიტომ ხომ არა რომ ამას სანამ იტყოდით წლებით ცოტა ხნით ადრე პრემიერად ეპატიჟებოდით ბიძინა იყო. მე არერთხელ ახსენე. თქვენს პოლიტიკურ გუნდში არერთხელ ახსენე. ვიცი რომ არ გიყვართ ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ ხო რომ აი ის იყო რაზეც გლანძღავდნენ რომ როგორ კაცო პრემიერად ვეპატიჟებოდი და მე ემზუ ეგრესადა. პრემიერად მე მას ვეპატიჯებოდი, ჯერ ეგეთი ვიცოდი რომ არ წამოვიდოდა, მაგრამ ვეპატიჯებოდი, იმიტომ რომ ის მილიარდები, რომელიც ქართულ ხალხს აართვა აქ ჩამობუდების დღიდან, ეხო გადასახაც არ იხდით, არასოდე შევარნაზებული ჩამოიყვანე, იჯდა ბუდასავი და აი ეს ქართულ ბანკი, ეს ბიზნესები, ესენი დატრეული ჰქონდა, ფულის გათეთრება მოდიოდა მოსკოვიდან ის უკანო ტრანზაქციები, ამის ბანკში გადიოდა ქართულ ბანკში და ეშობოდა ოფშორულ ზონებში. ანუ საქართველოში არ უშოვია, ვიყოთ. არა, რა თქმა უნდა, საქართველოში შოვა, რას ვაპარებობთ? ინგა ეს რომ მოსკოვში დარჩენილი იყო იმ თავისი პირველადი კაპიტალით, რაც შოვა, თეთრები გაზეწავდნენ, წითლები გაზეწავდნენ, შავები გაზეწავდნენ, ბოლოს დაიჭერდნენ, რა და მერთა ხადარკოსკის, რა დაემართა გუზინსკის, რა დაემართა პატარკაციშვილის. ამან აქ თავი შეაფარა, წინ აგვიფარა. ამიტომ ვეპატიჯებოდი პრემიერად, რომ ის ფული დამეხარჯებია ქართველი ხალხის სასარგებლოდ, ჩვენი ბავშვებისთვის, ჩვენი განათლებისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის და მე დავიჭერდი. ახლა პიტაბრო გითხრათ. ხო ყველაფერს ხარ მომიყოლეთ. საკუთარ პრემიერს დაიჭერდი. საკუთრებს იჭერენ, აბა უცხო. არა, ამას ვამბობთ, მაშინ ვინმე გენდობათ ამის შემდეგ, თუ კი კოალიციაზე მელაპარაკებით, ვიღაც იფიქრებს იქ, სავარაუდოდ პოტენციური ვიღაც პარტნიორი თქვენი, რომ ეს რანაირი ლოგიკაა, თუ
თუკი კაც პრემიერა დეპატიჟებოი და მერე დაიჭერდი, მე რატო უნდა განვეხილო ჩემი თავი თქვენთან სამომავლო ურთიერთობაში? რა თქმა უნდა, როცა არ დახარჯავდა ხალხისთვის და ეკონომიკისთვის და ინვესტიციისთვის ფულს და სახში წაიღებდა, აუცილებლად დაიჭერდი. Ikvesi khodit dghes vin meze vins opozitsias magidastanzis magaitat mteli tskhoreba aginebdit mamuka khazaradzes masats igives khuar daupirebdit im shemtkhvashi tuki ai hipotetorat isem saotsari rama saotsari rama me da mamuka khazaradze da batron badri japaridze ertad ijdebodit albat no kho es anekdoti magra anekdoti anekdoturi ragats aris da amitom gekitkhebt ekhar ai uquret me zalyan miqvas khome tkuentan sigmeb polemikas shemosla bizina aba bizina ანიშვის ეთქვით რომ პრემიერა კივე პატიჟებოდი, მაგრამ მე და ვიჭერდიო და ეხლა მამუკა ხაზარაძე თუ გისმენთ რა უნდა იფიქროს რომ მე რო ვზივარ ეხლა მოლაპარაკების მაგიდასთან ლეიბორისტების ოფისში ეს შალვა ნათელაშვილი დიდი დაღამემდე რომ აგინებდა ანუ მეც დამიჭერს ამას ბატონი მამუკა ვერ იფიქრებს რადგან მე მას არ ვპატიჟები პრემიერ-მინისტრად აჰა ეს განსხვავება გარდა ამისა მე პირდაპირ შემიძლია აღნიშნო რომ აი რაც მოხდა ბატონი ავთო წერეთლის თავს ეს არის განზრახ მკვლელობის მცდელობა ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ახლა ამას ბატონ ვერ გეტყვით რამდენიმე ხნის უკან ერთ წლის წინ იყო მე მგონი ვენაში შეხვდით ჩვენ ერთმანეთს ბატონი იყო ბატონი ავთანდილი იყო მარიოტის პირველ სართულზე ფოლში საგანგებო რა მე არა არა შემთხვევით არა სულე შემთხვევით და ჩაი სვავდით წონე ჩაის და კინაღამ ხელში ჩაგვაგდო ბატონი ავთო აი იქ მოაბრუნა წამლები ქონდა ბატონს იქვე და იმის შემდეგ ახლა ჩვენ ქონდა პოლემიკა და დაპირისპირება გახსოვთ მე შევწყვიტე ყველაფერი იმიტომ რომ კაც შეიძლება მოკვდეს სტრესი ვერ აიტანოს ამის წარება შეიძლება სასამართლოში დღეში სამჯერ 70 წლის კაცი ძიმედ არის ავად ამიტომ ძველი პასუხისგებლობა მის სიცოცხლეზე მე პირველი რომ არ არსებობდეს ხოლოდა ხოლოდ ტევე პირველის გამო აღსენდებოდა სასამართლოებში რა თქმა უნდა ინგა ხოლოდ ხოლოდ ტევე პირველის გამო სხვა პრობლემა არ არის და ახლა რაც შეეხება ბატონ მამუკა ხაზარაძე და ბატონ ბადრი ჯაფარიძე აგიცინებათ ხო მე ერთად როზე თავიდან ცინეთ ერთად იყო ეგ პერიოდი რომ ერთად ჩდომის გამო გვეღებიმოდი ახლა მივეჩვენეთ მე მინდა მოგახსენოთ რომ რა თქმა უნდა მე ისევ წინააღმდეგი ვარ მაღალი საპროცენტო განაკვეთების და საბანკო რეფორმა უნდა გატარდეს დაუყოვნებლივ და ის არაადამიანური პროცენტები ყველა ბანკში უნდა გაადამიანურდეს მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ეკონომიკის დაცვა უმუშევრობის მოსპობა შვერი ბავშვების არარსებობა ქვეყნის და ყველაფერი მაგრამ ის რასაც ედავებიან ახლა ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ფულის გათეთრებას არის წმინდა წყლის პოლიტიკური იდიოტიზმი. აი რა. საერთაშორისო კონვენცია ფულის გათეთრების წინააღმდეგ, რაც ყველა ბანკირმა სოფლიოში ანგოლადან გრენლანდიამდე ზეპირად იცის. იქ ზუსტად წერია რა არ უნდა გააკეთო როგორც ბანკირმა. ეხლა ამხელა საინვესტიციო და ფინანსური დაწესებულება მაჰეტენზე დარეგისტრირებული, რომელსაც უცხოელი აუდიტები აზიან ყოველ ტრანზაქციაზე და გადაზიდვაზე, გადარიცხვაზე. გააკეთებდა იმას, რომ მილიარდიდან 17 მილიონის გამო თუ რამდენია 15 მილიონი მთელ სოფლიოში გამოიჭინებინა თავი როგორც შავი ფულის ფულს ათეთრებს შავ ფულს ვინ ვისაც ბანკი არ აქვს და კონტრაბანდით და იარაღის კონტრაბანდით და ნარკობარიგობით რასაც ივანიშვილი აკეთებს ამ პანამიდან რომ გადმოარიცხინებს რასაც ივანიშვილი აკეთებს რუსეთიდან წამოსულ ფულს და ატრიელებს და მერე გაიტანს აი მას შეიძლება ფულს გაეთრება და ეხლა სად გაგონილა სად ნახულა რომ ბანკის მფლობელებს დაჭირდა ჩავი ფულის გაეთრება და თავისი ბანკი თავისი თავი თავისი იმიჯი და მომავალი გამოიყენა გასაგებია აქ არ არსებობს არც დანაშაული არც мотиваცია არც კვალიფიკაცია ეს არის აღვირახსნილი პოლიტიკური დევნა ბატონო შალვა აი ეს არის ჩემი მოდით ერთი წამით მივუბრუნდეთ. რა თქმა უნდა, მე აქვე აღნიშნა რომ ძალიან კმაყოფილია რომ მონაწილეობს ლელოც ამ ფორმატში. იმედია სამომავლოდაც ის საკითხები რაც საერთო იქნება. ეს არჩევნო მოდელია. ეხლა აღნიშნული საკონსულტაციო ფორმატი ვიმეორებ უპრეცედენტო ინგე იმითაც რომ არ მიდის იქ ვაჭრობა, რომ აი ბლოკი ჩვენი საარჩევნო, მე პირველი ვიქნები, მე მეორე, მე მესამე. ანუ იცხავთ ბლოკს, ანუ ბლოკამდე რომ მივიდეს. ბლოკივე ბლოკების ხო, ანუ რას გეუნებით? არჩევნებზე ერთიანი ფრონტით გასვლას გულს. საკონსულტაციო ფორმატია ინგა, სადაც ყველას აქვს ერთი ხმა. არავინ არაფრის ვალდებულებას არ ატარებს გარდა იმ საერთო პასუხისგებლობის რაც მას აკისრია. ამიტომ აქ აი ეს ანგარებითი მომენტი გამოირიცხა პირველად, იმიტომ ამბობ რომ უპრეცედენტო ეს არის ფორმატია. არავინ ლიდერი არ არის. არავინ ლიდერის მოადგილე არ არის. არავითარი ინტრიგები საჭირო იმისათვის რომ ვიღაცა გადააყენო, გადმოაყენო არ არის. ამიტომ ეს უნდა ჩვენ შევინარჩუნოთ. აი აქ ხდება ზუსტად კვეთა. მომავალი მომავალი კოალიციური მთავრობისათვის. მესმის, აი აქ ხდება უკვე ეს ბატონო შავა. არჩევნების ღამეს თუ გაბედავს ივანიშვილი და მისი დაქირავებული კალბატონი ის ჟვანი არჩევნების გაღალბებას, აი ამ ფორმატმა მთელი საქართველოს გარეთ გამოიყვანოს. ეს ფორმატი რომ არ იყოს,
Ivanishvili artsi pikrebda tsasulaze da verts veravin ver dazravda. Sanam es formatia, manamdia perspektivore chven am rejims davantvarot etkhlo sam. Kargit, ai zustad am formatidan gamomdinare. Me magobeli var kolegebis ro es esmit karga da sora. Ekhla rat sheikheba? Zustad am formatidan gamomdinare, tu sheileba kitkhvas davsvam. 4 saatian dghisambebshits davsvi es kitkhva. Kho mari ეჭვიანა. Ai opozitsiis am formatze Mikhail Saakashvilma da kho mar aghmoachina rom tavari figura აი ამ ფრონტზე ოცნების წინააღმდეგ ბრძოლაში თვითონ აღარ არის. სწორედ იმიტომ, რომ ლეიბორისტების ოფისში მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები და ამიტომ ხომ არ გადაწყვიტა ალტერნატიული ცენტრი დაგიპირისპიროთ. რატო გეცინება? მოგეხსენებათ, მოდის ძალიან 4-ი საუკუნეა. კი ბატონო. მე ახლა ადამიანურად არ გამიკვირდება, რომ ადამიანურად არ გამიკვირდება, რომ მან ეჭვიანოს ახლა ყველა ადამიანი გარკვეულწილად ეგოისტიურად რაღაცაა სიყვარულში, მეგობრობაში, კონკურენციის პროცესში, ხო? ახლა მიშას განსაკუთრებით ახასიათებს ეგოცენტრიზმი პოლიტიკაში და ეს ცნობილი თვისებაა მისი. მე არ ვამბობ, რომ ეს დანაშაულია, მაგრამ ეს ფაქტია. რა თქმა უნდა, ახლა მე წარმოვიდგინე, როგორი იწვის და იდაგება, რომ აქ ვერ არის და უშუალოდ პროცესებში ვერ იღებს მონაწილეობას და რა თქმა უნდა, ახლა არავის არ გაუკურდება მისი აქტიურობა და ახალ-ახალი ინიციატივები. მე მაინც უფრო მგონია, რომ მას ეს მოწოდება დაშირდა ორი საქმისთვის, ორი ბიზნესთვის. პირველი მომავალი ბლოკის კონტურები ჩამოაყალიბოს, რომ რაც მოძრაობა აი რა ფორმატით წარსდგება საპარლამენტო არჩევნებში, ვისთან ერთად, აი იმის ზონდირება. და გეპატიჟებათ. მე დაგიკავშირდები, თუ საჭიროა, ხო არ დაურეკავს თქვენთვის? რაც ვიცნობ, მიშა სააკაშვილი სულ მებატიჟება რაღაცა ბლოკებში, კოალიციებში. ხო არ დაურეკავს თქვენთვის? არა. ჩვენ შევხვდით საპრეზიდენტო არჩევნების წინ ევროპაში, ეს განვაცხადე კიდევაც არ დავიმალოს, ჰქონდა კონსულტაციები, რა თქმა უნდა ვერ შევთანხმდით. როდის იყო ეს შეხვედრა? ეს იყო საპრეზიდენტო წინ ზაფხული 18 წელს, თუ 19 ზაფხული იყო. სად იყო, რომელ ქალაქში? ბრიუსელი. ბრიუსელი. რაღაც გამომეპარა აშკარად? ხო, არა, რამის იყო. არა, შეიძლება მე გამომეპარა. ხანდახან ჩვენ შევეპარებით, ან ზაფხული იყო, ხო და იქ ჰქონდა ჩვენ საუბარი და ერთი ერთზე შეხვდით? ხო, ერთი. ვის ინიციატივით? ინიციატივა იყო მის. დაგირეკათ? და სპეციალურად ჩაფრინდით. თქვენი ერთ-ერთი კოლეგა შემოგეხმიანა, მოკლედ არ გინდა გვარ დავასახე. უკაცრავად, მოიცა, ჩემი კოლეგა შემოგეხმიანა და თქვენი შეხვედრა დაიგეგმა? ხო, ბრიუსელში დაიგეგმა. და საგანგებო ჩაფრინდი. არ ვიცოდი მართლა ეს ამბავი, რა საინტერესოა. ხო, არა, მქონდა მაშინ შეხვედრები ევროკავშირში, ევროპარლამენტთან და შეუთვალა, რომ ჩამოვალა კონსულტაციებზე, თუ დაემთხვა ჩვენ ვიზიტის პერიოდს. ის ჩამოვიდა ჰოლანდიიდან. მე აქედან ჩავედი, რა თქმა უნდა, ეს შეხვედრებიც იყო. კონსულტაციები გამართა საპრეზიდენტო პრობლემატიკაზე. რა თქმა უნდა, ჩემ ხარდაჭერაზე იყო საუბარი. Ну, მან ახლა არჩერო თავის კანდიდატისთვის დაეჭირა მხარი, მე ახლა ამას დანაშაულად არ უთვლი. იქვე იყო საუბარი იმის თაობაზეც, რომ მას არა აქვს არანაირი სურვილი პოლიტიკურ ლიდერად დაბრუნების, ხელმძღვანელობაში დაბრუნების, მას აქვს ერთადერთი სურვილი განთავისუფლდეს ეს ქვეყანა ოლიგარქისა და აი ამ საშენელებისგან, რაც გვეწვია და თავს დაგვაწყდა. ეს ბუნებრივია, ეს ბუნებრივია. მაგრამ დღეს მას სხვაგანაც ხადი გააკეთა. ხო, აი მე მიმაჩნია, რომ ალბათ ის აყალიბებს და უკვე უნდა რომ გამოიკვეთოს მომავალი საარჩევნო ბლოკის კონტურები, აი ნაცმოძრაობის გარშემო ვინ იტრიალებს რომელი პოლიტიკური სამოქალაქო ძალები და გარდა ამისა რაღაც მომეჩვენა ახლა საარჩევნოში სალონში და პარტიულ საქმეებში ჩარევა დელიკატური თემა, რომ უფრო მეტი კონტროლი უნდა განახორციელოს, თქვა თავის პარტიაზე, თქვა აი ესეთი პარალელული ცენტრის შექმნით. ბუნებრივია, აქაც ვერავითარ დანაშაულს ვერ ხვდება. მაგრამ ერთი რამ კარგია, რომ ესმის პასუხისგებლობა ექსპრეზიდენტს იმ მიმართებით, რაც ქვეყანას დაემართა ივანიშვილის მოსვლით. კიდევ ერთხელ ვაცხადე. თქვენთვის სააკაშვილი ჯობს ივანიშვილს? არა, რომელსაც თორმე შეხვდით ბრიუსელში, მართლა არ ვიცოდი, ჩემთვის ეს ახალი ამბავი იყო. არა, შეიძლება, მაგრამ აი მეც ხო ან დაუბედი და სკლეროზი დამეწყო, ან უბრალოდ გამომეპარა. არა, რატომ გეუბნებით, იცით? დაკრთული ნიუსების გამო ვერ უცნაურია, რომ ეს შეხვედრა ასე გონებაში არ მქონდა ჩარჩენილი, პლუს თუ ჩემი კოლეგის მეშვეობით თუ კი შეხვდით. სააკაშვილი გირჩევნიათ ივანიშვილს, რატომ? არა, არა, აქ არჩევაზე არ არის. აქ ჩვენ უნდა მოიცილოთ მთავარი არამზადო, რომელმაც გააუქმა სახელმწიფო,
რომელმაც მოახდინა სახელმწიფოს პრივატიზაცია მიტაცება, რომელმაც გვითხრა რომ მრავალპარტიულობა და პროპორციულობა კი არ მინდა, მე ვარ პარტიაც, მე ვარ პარლამენტიც, მე ვარ სასამართლოც, მე ვარ ეკონომიკაც, მე ვარ ინვესტიციაც, ჩემ გვარზე სწორდება საქართველოს, მისი სიტყვები ამოწიეთ არქივიდან. ეს არ უთქვავს აი დავით აღმაშენებელს იმ წმინდას, რომელიც ხსენების დღეს არის, რომ ჩემ გვარზე სწორდება საქართველოს და ბოლომდე შეთქმულებები და ათასი ამბები კონდა. ახლა ქართველს რაც არ უნდა დააბრალონ ინდივიდუალობას ვერ წაართმევ და სწორედ აი ამაშია საქმე, რომ ბელადების დრო წავიდა. ჩვენ ბელადები აღაგვიდა. ჩვენ ახალი ბელადები აღარ უნდა მოიყვანოთ. ჩვენ უნდა მივეჭუოთ კოალიციურ მართვას. ჩვენ უნდა გამოაცხადოთ ხალხი ბელადად და ჩვენ მათ მსახურებად უნდა გამოცხადდეთ და როცა რამის ვერ გავაკეთებთ, უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, წავიდეთ ყოველგვარი ფეხების ქნების გარეშე და რაღაცა საარჩევნო манипуляციებისა და მაჟორიტარების გაძლიერების გარეშე, რასაც ახლა აკეთებენ სამარცხინოდ და დაუთმოთ გზა ახალ ძალებს, რომლებიც ჩვენზე უკეთესად გააკეთებენ. საპარლამენტო მოდელი ამით არის განსაკუთრებული, ინდა თქვენ ნახეთ რითი გადარჩა ისრაელი იმ საშინელ უდაბნოში 900 მილიონი მტრით გაშემორტყმული საპარლამენტო სისტემა. ყოველ წელს ტარდებოდა არჩევნები და ყოველ არჩევნებზე ახალ-ახალი ძალები მოდიოდნენ, არა გაღწნილი, არა გარყვნილი, არა კორუმპირებული, არა ნეპოტისტური. იგივე დაემართა იტალია საპარლამენტო რესპუბლიკაა, ნახეთ მეშვიდე ეკონომიკა მსოფლიოში, მესამე ეკონომიკა მსოფლიოში, გერმანია საპარლამენტო მოდელია, იაპონია შვიდ ოლში შემოვალი მსოფლიო ეკონომიკა საპარლამენტო მოდელია. ეს არის დიდებული მოდელი, რომელიც ინტერესებს ხშირ არჩევნებს და არა დაბერებას კაბინეტებში, საპარლამენტო დარბაზებში, იქიდან გასვენებას და მთელი ქვეყნის ბიუჯეტის გადინებას რამდენიმე ასეული კორუმპირებული ოლიგარქის ოჯახში. მაგრამ აი გითხრათ არჩილ თალაპაძე, ვაშინგტონიდან აი ამ მისი ვიზიტის შემდეგ, შეხვედრების შემდეგ, საერთაშორისო დონეზე გაკეთებული განცხადებების, ტვიტერზე გაკეთებული და დაფიქსირებული პოზიციის ევროპარლამენტში, კონგრესმენების, სენატორების, ამის შემდეგ იგი ჩადის ამერიკაში, ხდება იქ ვიღაცებს, მნიშვნელოვან ფიგურებს და აკეთებს განცხადებას. ა რომ ან წავა ოპოზიცია მათ მიერ შემოთავაზებულ 150-ზე საარჩევნო ვარიანტზე, ან და თებერვლის ბოლოს ფანჯარა მოლაპარაკებებისთვის დაიხურება. აი როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ თქვენ, მაშინ როცა ხელისუფლების ხელში არის ყველა საკონტროლო ბერკეტი, სასამართლოდან დაწყებული ძალოვანი სტრუქტურების ჩათვლით, ეხლა კიდევ ზედ პროკურატურით, შოთაძის უკან დაბრუნები და ასე შემდეგ, რომ არჩევნებში თქვენ თუ წაგართმევენ ხმებს, მერე დაამტკიცებთ თქვენ სიმართლეს. ან და რატომ გონიათ, რომ მაინც და მაინც ოპოზიცია უნდა ხალხს, ვისაც ეხლა ხედავს ამ ბრძოლაში? აბრა უნდა გეგონოს, როცა 10 კაციდან 9 დედას აგინებს ივანიშვილს. რა შეიძლება ეგონოს საქართველოში კრიტიკულ ჟამს, არავითარი დიპლომატია და არავითარი პერსონალური სადაგრძულები აღარ ჭირს, პიდაპირ ამბობს ხალხის სათქმელს. ასე იყო შევარდნაძის დროს, როცა ამოლპა და წასვლის დრო მოვიდა და არ მიდიოდა, ასეთი განწყობა იყო. სხვა შორის ასეთი განწყობა გახდა 11-12 წლებში, როცა შეიცვალა ის რეჟიმი, ზუსტად ასეთი და უარესი განწყობაა ახლა. იმიტომ რომ ახლა მაშინ მაინც პოლიტიკოსები მართავდნენ ქვეყანას და იმ პოლიტიკოსს მაინც აქვს ფორმატი, ვთქვათ, გადაცდომაში, დარღვევაში, საგეთ 7 ნოემბერს იყო დარბევა საშინელი ამბავი, მაგრამ გადადგა პრეზიდენტი, ნუ მაინც ფორმალურად აიღო პასუხისგებლობა, ხო? მერე გადააბარა ზალუის შევარდნაძეს, გადადგა წავიდა. ეს მიდის სამოქალაქო დაპირისპირებაზე მიდის. ეს არის პირსისხლიანი ავაზაკი, მეგობრებო, ეს პირადი სიზურვით კი არ ამბობ, ობიექტური რეალობა. და ამიტომ მე აი ამ ფონზე თქვენი ავტორიტეტული სტუდიიდან ინგა მინდა მადლობა გადაუხადოთ ჩვენს მეგობრებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, სენატორებს და კონგრესმენებს. მოგესწრებათ, მე უკვე 7 წელია რეგულარულად ვაწყობ ვიზიტებს ჩვენს ამერიკელ მეგობრებთან. აი ეს ინფორმაციები, რასაც ვსვლიდით ამ წლების მანძილზე, რისთვისაც ვიბრძოდი, მეკითხებოდა ძალიან ბევრი, აბა რო დადიხარ, რა შედეგი? აი ახლა ისხავს ნაყოფს. სენატორი ვიგერი, სენატორი რიში, კონგრესმენი ბაბინი, კონგრესმენი სტივ რასელი, ყველაზე პირველმა მან გააკეთა ეს განცხადება, კონგრესმენი მულენი, ეს მთელი შემადგენლობა, რომელიც თვალსაჩინო პოლიტიკური მოღვაწეებია შეერთებული შტატების, დღეს საჯაროდ აფიქსირებს სიმპათიებსა და მხარდაჭერას ქართველი ხალხის სამართლიან ბრძოლაში. და ეს არის იმის სიგნალი, რომ ძალიან მალე თუ ივანიშვილი არ დათმობს ხელისუფლებას, ის დათმობს საკუთარ არ მარტო ძალაუფლებას, არამედ ქონებას უკანასკნელ ცენტამდე. ამის გარანტიას ვაძლევ და ამასთანავე ბატონშავა, აი თქვენ ვამბობთ, რომ მეო დავდიოდიო ამერიკაშიო კონგრესმენებთან შეხვედრაზეო, მათ შორის თქვენზეც უთქვამს ეთყობა, ხო, ალბათ არჩილ თალაკვაძეს, რომ დაბალი მხარდაჭერის მქონე პარტიებიო, რომელსაც საქართველოში არ აქვთ ხალხის ნდობა, ძირითადად თავის საარჩევნო კამპანიას ვაშინგტონში ატარებენო. თქვენს თავზეც მიიღებთ? საარჩევნო კამპანიას ყველგან ვატარებთ, საშუალება რო იყოს მთვარეზეც და მარცზეც ჩავატარებდი,
თუ ეს წაადგება აი ამ გველეშაპისგან ქვეყნის განთავისუფლების გეგმას და აი ამ ფონზე თალაკვაძეზე გამახსენდა სასაცილოა და სატირალის გარკვეულწილად მათი არგუმენტები რომ ეს კონკრეტული კონგრესმენის და სენატორის მოსაზრება რო აცხადებენ ვინ არის კონკრეტული შენ ხარ შე არარაობა გუშინ რომ სანდრა რულოვსის თანაშემწე იყავი თალაკვაძეს ვეუბნები და დღეს რომ ნაცმოძროვას ებძვის კონკრეტული და არარაობა შენ ხარ ვინ არის კონკრეტული ეს რა ქვია ცალკეული ვიკერი სენატორი სენატის კომიტეტის თავმჯდომარე ეკონომიკური და კომერციის კომიტეტი მთელი ამერიკული ეკონომიკა მის ხელშია ვინ არის ისა ჩაოლებრივი სენატორი ისა რიში სენატის საგარეო პოლიტიკური კომიტეტის თავმჯდომარე პომპეოზე მაღალი დონე იმიტომ რომ ყველა ელჩი მტკიცდება სწორედ მაგ კომიტეტში ამერიკის ყველა ელჩი და ყველა საგარეო პოლიტიკური ინიციატივა მაყოფილი იყო შეხვედრები თქვენ რას არაიჯეროთ რა მაყოფილი იყო მე რიცი ხლა შეგინდა ბევრ ამას ვერ ვიტყვი ამიტომ ერთი რამ აი ამ ბრიყვებმა მინდა იცოდნენ არც ერთი ამერიკელი კონგრესმენი აი ესეთი პოპულარულები და ცნობადები კი არა. აი რიგითი ახალი არჩეული რო არის შტატიდან და ჯერ საკუთარი შტატის არის ცნობს კარგად. არ გააკეთებს საგარეო პოლიტიკურ განცხადებას. სახელმწიფო დეპარტამენტის და ამერიკის მთავრობის სანქციის გარეშე. ეგ გამორიცხულია. რუსთავორს რო ხურავდნენ, ხო გახსოვთ ის პერიოდი? ჩემს ვიზის დაერთვა ამერიკაში და გადავწყვიტე რომ სენატორისთვის ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი სენატორისთვის, ახლა ვერ დავასახელებ გვარ ძალიან აქტიურია და ხვალზე შეიძლება პრეზიდენტის გახდეს რამე სკანდალი არ ატყვეს დიპლომატიური, ნიკურაძე მიცის დათომდა, შეგიძლია კითხოთ. დათო იყო იქ. მთხოვეს რომ არ იქაო რუსთავორის ხარდა საჭირო. და გვითხარი თუ იყო იქ უკვე ჟურნალისტი და თუ ხო არა, მაგრამ მე გავხმაურებია. რუსთავორის ხარდაჭერის განცხადება იქნებ სთხოვო, რომ დაგონებდი თავი, და მარტოც ის იყო დევნა საშინელი, ხო? ხო და რომ დავამთავრეთ იქ რეიგანის პანო იყო გაკრული, იქ სურათი გადავიღეთ, დავემშვიდობე და მეოთხე რაგე ტელევიზია ავტორიტეტული ქვეყანაში, რომელსაც ხურავს ოლიგარქი და იქნებ ხარდაჭერის განცხადება გააკეთო და ეს იქნება ისტორიული საქმე და კიო, კიო, რაზეო ლაპარაკიო, მითხრა. იმწუ ჩაახველა, გაისორა ეს როგორც ინტერვიუსენ, ვიცით და იქიდან თანაშემწე, რიგითი თანაშემწე, რომელიც სიმპათიური და არის ჩვენს მომარ დაწყობილი, ანიშნებს რომ არ თქვა არაფერი სახელმწიფო დეპარტამენტს კითხოთ. ეგრევე გაჩვენეთ. სენატორი ამერიკის შეერთებული შტატების ვინ გააკეთებს ოლიგარქის ქვეყნის დეფაქტო მართველის წინამდებ აი ესეთ განცხადებებს რაც გესმის ამერიკიდან თუ არ არის ამერიკის მთავრობის ნება კოლექტიური მადლობა ბატონშავა კიდევ ერთი კითხვა უნდა მოვაწყოთ და დაგემშვიდობ მას უახლოვდება ეს ქარიშხალი კატრინა ხო იყო ის ქვევი ლუიზიანა შტატები და ისინი რო აიკლო სვერხ კატრინა ზე სუპერ კატრინა უახლოვდება ამერიკიდანაც ქართველი ხალხიდანაც და მე მას პირდები რომ არ ვაპატიებთ იმ ცოდვებს რაც ჩაიდინა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის წინამდე, რაც ჩაიდინა ჩვენი ეკონომიკის წინამდე, რაც ჩაიდინა საყდრისის წინამდე, რაც ჩაიდინა ჩვენი საუკუნოვანი ხეების წინამდე, რაც ჩაიდინა ჩვენი ეკონომიკის წინამდე, რაც ჩაიდინა ჩვენი შვილების ბავშვების მკვლელობით, აგერ ბაღდადიდან ჩამოვედი გუშინ წინ ცუდად ვარ, 4 ბავშვი, 4 ბავშვი ამოწვა ამოწონ მიუხედავად იმისა რომ თქვენი ტელევიზიის საშუალებით რამდენიმე კვირით ადრე გადაცემა გავიდა შეიძლება ქვეყანა და თავრობის ყოველმოწევრმა ნახა რომ ბავშვები შიმშილობენ და ცხოვრობენ აღუდგინეთ სოციალური დახმარება ხო ხო მე რეგი აღუდგინეს ხო მე რე კი ბატონო აღუდგინე რამდენიც გინდა ეს ბავშვები იქ მარტვილში ბავშვმა ნაჭყეპიას ბავშვმა თავი მოიკლა 15 წლის ბიჭმა მეზობლები აჭმევდნენ და თავ მოყარაობამ შეაწუხა და მოიკლა თავი რა ქვია ფოთში ბავშვი საშუალო სკოლა დაამთავრა და არ ქონდა პიჯაკის ფული წავიდა ჯარც აგროვებდა მიტოვებული შენობაში ფოთის გარეთ ჩამოიქცა შენობა და მოკვდა იქ აგერ თბილისში წავიდა 12 წლის ბავშვი მიწაში თხრიდა რომ ეს ამოეღო რკინა და პური ეყიდა ჩამოიქცა მიწა და მოკვდა და მიმარხა და ვინ მიმარხა მიწამ ვინ მოკლა ტყვიამ ვინ მოკლა ცეცხლმა არა ივანიშვილმა მოკლა იმიტომ რომ ვეღარ გაიგო გაძღომა და მთელი კონება და მათი წილი და მათი ლუკმა თავის შვილებს აიღო კალწავო გაფშობულ შვილებს მაგრამ ხო გაჩვენეთ ნიუ-იორკში რომ გადავიღე ჩემი ხელი ის სასახლე მოეწონა მის ვაშბატონს ის ნარკოიდეოლოგიის ის რო არის რა ქვია შვილებს არა არა შვილებს არ არის ზოგადად ჩემი შვილი ძალიან კარგი შვილები ხავს ვიძინა ივანი არ ამბობ რომ ცუდი არ ამბობ მაგრამ აი გულწრფელა და პირდაპირ ეთერში გეუბნებით მას ხავს ძალიან კარგი შვილები, რომლებიც ასევე ბევრ ადამიანს, აი იმ ადამიანებს, ვისაც ჭირდება დახმარება, ეხმარებიან უბრალოდ მე მას ვიცნობ. ერთ-ერთს და შემილია გითხრათ, რომ ძალიან კარგი შვილები. მათი დახმარებული კარგად ჩანს. როგორ დაიცალა ჩვენი ქვეყანა? როგორ გარიშხეს 51000 სტუდენტი ფილის გადაუხდელობის გამო, სწავლის ფილის გადაუხდელობის გამო, რამდენი მოკვდა უპატრონო საავადმყოფოში, რამდენი ბავშვია ღიაცის ქვეშ, ძალიან კარგად ჩანს ამ ოჯახის დახმარებული. ამ ოჯახმა აიკლო თენი საკ
საქართველო, ამ ოჯახმა იავარკნა მთელი საქართველო, მათავის შვილებიან, დეიდაშვილებიან, სიძეებიან, თალაკვაძიან, დინარაძეებიანად და ესენი ყველა უნდა მოცილდეს, არ როგორც ქირურგი რო ამოჭრის მეტასტაზას, ათუსებენი სიმსივნის მეტასტაზას, არამარტო უშუალოდ იმ სიმსივნეს, არამედ აი ეს თამდევი ისინი. აი ეს მთლიანად უნდა იქნას ამოღებული და ცესკში უნდა დაიწვას ისტორიის მოგონებაც კი არ უნდა დარჩეს მომავალი თაობისთვის, რომ ვინმე არ გაიმეოროს აი ეს საშინელი აი ეს საშინელი გენოციდი სოციალური რაც ამათ გააკეთეს. ამიტომ მე დიდი პატრიოტიზმის მიხედვით ვერ დაგეთახმებით, რომ ამ ოჯახში ვინმე შეიძლება ხალხი უყარდეს. ამ ოჯახში ბავშვი შვილებზე არ უნდა გადავიტანოთ მშობლების მიმართ პრეტენზიები. ბატონო, როდესაც შვილები გამოდიან და თქვენ ხომ არიცით რამდენი ადამიან შეიძლება მშობლების პროპაგანდას ეწერიან და ნარკოტიკების დაკანონებისკენ მოუწოდებენ და ეუბნებიან რომ სამუშაო ორგანო ექნება და იკაიფი აგერ წადი ღამის კლუბში და დალია ეს რაღაცა წამალი შემოტანილი და მე შენ ხელებში შეიძლება ოჯახს გადაუხადოთ რაღაცა განგებობა დახმარება სახელმწიფო სადაც წინასარიდება ბიუჯეტში თანხა კუბუებისთვის ის სახელმწიფო არ არის და მისი მეტაური არის დასაჭერი დასაჭერი დაუყოვნებლივ ბიუჯეტში აგერ ჩადებულია წინასარა სოციალური დაუცველებისათვის კუბოს ფული ნაცვლადმზე რომ სოციალური დაუცველები არ დაიხოცონ და საჭირო ფული ჩაუდო რომ მოკვდება კაცი მე რა თქმა უნდა ვინმე დამარხავს მადლობა აი როგორც უნდა მას საქართველოს დამარხვა ისე უნდა დამარხოთ პოლიტიკურად ჩვენ ეს რეჟიმი შესაძ ამისად არაფერი პრობლემა არც ეს განცხადება დღეს რაც გააკეთა ეს პრეზიდენტმა არ არის დიმეორებ ამ ფორმატში შეიქმნა უკვე ბლოკი ფაქტობრივად ბლოკი ლელო შეუერთდა ზოთ ამ ფორმატის პროცესში ცნობილი ცნობად პოლიტიკოსები ჩვენ იქვე მიულოცეთ ასევე თქვა გირჩის ოფისში იკრიბებიან სასამართლო რეფორმაზე ძალიან საინტერესო თემატიკა იხილება პარტიები ასევე გიორგი ვაშაძესთან სტრატეგია აღმაშენებლის ფორმატში ძალიან საინტერესო რეფორმატორული თემები იხილება მოკლედ ზათხად შეუტიოთ ერთი აი ამ დიდმა გაერთიანებამ სულიერმა მოგცა საშუალება რომ ინტეგრალური გაერთიანებული პარტიამ შექმნა როგორც უნდა აქმე დანაშაულს ვერ ხედავ ჩვენ ძალიან მალე უნდა ხელი დაუქნიოთ აი ამ საშინელებას რომელიც ეშმაკმა მოგვიგზავნა და უბრუნდეთ ღმერთს მადლობა რომ იყავი ჩვენი სტუმარი. მე მაინც ჩემაზრზე დავრჩები რომ შვილებზე არ უნდა გადავიტანოთ მშობლების მიმართ პრეტენზია. კარგით, კარგით. თქვენ არა, ეს ჩემი პოზიციაა და მომეცით უფლება რომ მქონდეთ ჩემი პოზიცია. თქვენ გაგაცნობათ სადამ ხუსეინი ის იყვნენ მისი შვილები უდაო და კუსაი. ხო გასულთ? ამერიკის სპეცრაზმარო მოძებნა და იქ ლიკვიდაცია გაუკეთა. რაც იყო მუამარ კადაფი ის იყვნენ მისი შვილები, ეს ისტორია მიცის, რაც არის ეს ის იქნება მისი პოლიტიკური შთამომავლის მაჩვენებელი. დიდი მადლობა დაგემშვიდობები, თუმცა მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე ჩემი ჩემს პოზიციაზე და დამიკურნოთ ბიძინა ვირუსისაგან. კარგი, დიდი მადლობა. მე ნამდვილად არ მჭირს ბიძინა ვირუსი, ასე რომ არც მივიღებ ჩემს თავზე. კარგად იყავი. მადლობა, თორე ნინო ბურჯანაძეს ხედავ ჩემს პირდაპირ. როგორ? ნინოს ხედავ ბურჯანაძეს ჩემს პირდაპირ და უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბუბას და წარმატებებს. მადლობა, ბატონო შავა, კარგად ძანდებ ბოდეთ მაშას ეს იყო ლეიბორისტების ლიდერი შალვა ნათელაშვილი ჩემი მოსაზრებები დაახლოებული ასთან რაც სააკაშვილმა გააჟღერა დიდი ზეპარტიული მოძრაობა პოლიტიკური ბანაკი